მაინც დამაგდა. ჰა? რა გავაკეთო კაცო? არა, უნდა გავანახებრო ფასები. ჩამოიყვან 70%-ზე, მაგრამ ამ ხალხის ვერ გაიგებ. 90%-ზე რო ჩამოვიყვანო კაცო, ვერ გაიგებ ეს ხალხი ყიდულობს თუ არ ყიდულობს. მე ამათი ვერ გავიგებ ერაფერი. არა, გავანახევრებ მოკლედ და რაც იქნება, ის იქნება. მივაყიდი ყველაფერს. მივაყიდი ამას ყველაფერს და მივკეტავ ამ მაღაზიას. ხო და რომ მივკეტავ მაღაზიას, ხო, სად აიღებენ ნისიას ბატონო და სად მოხარშავენ მოწუწიკეებს და ხინკალს, მერე ვნახავ მე. პრინციპში მაგას მე ვერ ვნახავ, მაგრამ თვითონ ესენი ხო ნახავენ როგორც იქნება საქმე. მაცადეთ მე თქვენ. ოხ, პარმენ. ოხ, პარმენ, კიდე უნდა მოგიკითხო მე შენ ისე როგორც მოშაკითხი მაქვს, მაგრამ რა გამიკეთე ბიჭო ეს, ჰა? როგორ გამიბედე ეს, როგორ? სად წავიდი აქედან? არა, სამეგრელოში უნდა დავბრუნდე. მაგრამ სამეგრელოში რომ დავბრუნდები, ეგრევე თუ არ დავიწყე ბიზნესი, ხო? აი ეს ორი კაპიკი აგერ რაც დამრჩა, ისეც შემომიხარჯება. იმას რა ქვია? რა ქვია იმ კაცს? იმის ნომერი უნდა მოვძებნო. აგერა მაქვს. ალო! ჟიგული! გამარჯობა ჟიგული! როგორ ახარ? არა მიშავს მეც ვარ, კარგად, კარგად. შენ ხომ კარგად ხარ ჯიმა? ხო გენაცვალე, ხო? ჟიგული, რა მაინტერესებს იცი? შენ რო ბუტკა ქონდა, ბუტკა ტრასის პირას. ის შენი კარგი მამი და ფაცია, დიდებული ქალბატონი, დიდებული. ჟელიბონებს და კანფეტებს რო ყიდი და კიდე გაქვს? ხო, გაქვს, ესე იგი მიაქირავე ვინმეს? არა? ხო და არავის არ მიაქირავო. მე ჩამოვალ ორ-სამ დღეში. რაღაცას ვაპირებ და გეტყვი მერე. ტელეფონში არ შეიძლება ამის თქმა, მაგრამ კაი რაღაცას ვაპირებ. არავის არ მისცე ორ-სამ დღეში ჩამოვალ და მე მივხედავ მაგას. კაი ჟიგული ჯიმა, შენ გენაცვალე მე შენ მაინდა-მაინც. დედა ჟიგულის ბუტკაში უნდა მივიდე მე და იქ გავხსნი მე რაღაცას. მაგრამ რა გავხსნა? საშაურმეს გავხსნი კაცო. საშაურმეს გავხსნი, ხო? მაგრამ იქ თევზს უფრო ეტანებიან, თევზს. კაი, აზრება მივიდა. რას ვიზამ, იცი? ფოთის ხამსათი გავაკეთებ ბურგერებს. აბა, საუკეთესო ბურგერებს და სტავლიდაც მოუშვებ პირდაპირ ლავაშში. მერე ზევიდან მოვასხამ იმას მე მეგრულ აჯიკას. დედა რა კარგი იქნება, ჰა? მაგრამ კიდე უნდა იფიქრო მოგელი. ჯერ კიდე გაქვს ერთი ორი-სამი დღე. იფიქრე მოგელი, იფიქრე. ვა, ჯო რას აკეთებს ეს კაცი კაცო? ნახე, შენი სახელი მოვქარგე. ღირია რა, რას უნდა ვაკეთებ? ესე იგი რა, მაგარი აზრი მოიდა რა. მოგელა თან, გესმის? შამოში. კარგი ძმაო ანსამბლი ცოცხლად უნდა უბერამდე რა. ო, კაი აზრია შენი ცინე და. ო. შენა ბიჭო ეგა თელავი ხო არა გონია? სოფელია ბიჭო, სოფელი. თელავი რა თუნდა მეგონო ჯერ ერთი გურჯაანი მაინც გეთქვა. რა, ვერ გავიგე სოფელია, სოფელი, სოფელ მუსიკა არ უნდა. კაცი რომ მოვა დაღლილი ძმაო, იმიდან, ნახირიდან, მთელი დღე რო პატრონი დედა იაგინებს ის აქონელ, შენ რა გონია ენერგია არ მიაქვს? ჰა? იმათ მოსვენება არ უნდა ცოცხალ მუსიკა იუმღერო უსმინო, ე კაცო. მივა ბიჭო სახლში ჩართამს ტელევიზორსა და მოусმის. აბუეტო, აბუეტო, ცოცხალი, აი სულ სხვა რამეა რა. ეგრე არ არის კოლიაო, აი ცოცხალი, ნუ. ო, ცოცხალი, აი მურწა დახრამული მაგარია, მაგარი. რა, იო, მუსიკაზე გეუბნები, მუსიკაზე, თევზზე კი არა. მამძვრა მხარი, ო, მუსიკაც კაია, კაცო, მაგარია მუსიკაცა. ეგა მე არ მოვიფიქრე წუ ხელისა. ბიჭო, შენა. ნუ იპლაგიატობ შენა, ბიჭო, ნუ იბრალებ ჩემ იდეებს. ხო, კაი, კაცო, კაი, ხო. ისე რო იცოდე თქვენ ამ მუსიკა ნერვებსაც აწყნარებს. მაგაი არ ვიძახი ძმაო, მაგაი არ ვიძახი, იგრე. გაწყნარებს, ესე იგი, აი მე მაგალითად არა, რო ვსვავდი, ცოტა არევა ვიცოდი მე მრე, ძმაო, აი ეგ, აი ნანოდენმე მოწმება. მაგალითად ერთი პერიოდი არა, აი როგორც თვალები გადავატრიალებდი ხოლმე საჩხუბრად, ნანო დამდებდა ძმაო და ეგრევე იმ საათში ცანგალაზე გოგონა იწყებდა და ეგრევე თვალები უკან გადმოვატრიალებდი ხოლმე. ეგე ნანო აქ არ არის დემი მოწმება, კაცო, დემი მოწმება. მე როგორ არ მახსოვს კაცო? დატანჯული ვიყავ. ერთხელაც წყნარ გიმია საუშარდა. მე თავის თავს ველაპარაკებოდი, ყურადღება ვეღარ მივაქციე რა და რო გაიგდო წილქვეშა. გახსოვს გოგო გაღმა გიმია ესე იგი დაბლა მყავს წაფენილი და დაბლიდან უყვირის ნანო. უმღერე ნანო, უმღერე თორე გამიფინაო. ო, მთელი ოჯახი გიჟები ყოფილა ესე. რა ბიჭო რა თქვი? უმღერე ნანო რაღაცას თორე გამიფინა ამან. გაგიფენ გათაფენი არა ხარ, მაგრამ აი გულს რა უყვა ეგ რო დევ აი. ოქროსი გაქვს. ო, ბაჯაღლო. იო. ხო. ადე წამო მოგელათან გადავიდეთ ეხლა ანსამბლის ედია უთხრათ. ო, ბაზარი არა. მაიცა კაცო, ისაუზმეთ ჯერა. მაიცა რა უნდა ვისაუზმოთ კაცო? რა გვინდა მოგელასთან არა, მშვენიერი აჯობს. გადავიდეთ ხო რა, გადავიდეთ და გადავიდეთ მაგიდე და გადავიდეთ კაცო, ესე იგი. ბიჭო, ხო. დალევის მიზეზიც გვაქვს და მიზანიც, გაიგე? ხო, გვაქვს, მართლა. ხო და წავიდეთ წავიდეთ მაგიდე და წავიდეთ. დადე მე მკერავი ვარდოსავით რო დადი. აი დედასა, აი დედასა, დედასა. კარტოფილი ჯო გავკრახმალდი, აღარ ჩამელია. აი, უძახე შენა აბუეტი გოდერძასა და გენოსა. ცივია ჯე ჩემი და შენა. კაი შანძრეულები ყოფილან ეგენი. რა არის ეს ჰა? სტაფილო ვირი ჭამს. აი დედასა, რო ამოვცხე იმ გოდერძასა. ჭიტლაკი. ჰეი დედა მოვა. ეგო ბაყაყ იგრე გადახტა. ხო. იმ მეორე ვერ დავეწიე. ახალი ტუფლებია, ცოტა კარგა გარბოდა. სხვათა შორის მე ვაჩუქე ეგა. ეტყობა გაასწორა ჯერ, რა გაიგე? აი მაგას გეუბნები ხოლმე, რომ შენ საქმესა შენ უნდა მიხედო, წელი რო გწყდება. რა გინდა კალო? მარტო კამ როგორ მივყედო იმოდენა ვენახსა. ტრაქტორი ხო არა ვარ. ტრაქტორამდე სად მიხვალ? მიწოლით იქოქები. რა უნდა ამან კაცო? გამანებოი ტავი. სამჯერ კიდე გამგადამწდა. კარგი რა დედა, შენ რაღა დაგემართა კაცო. რაო კაცო, რა ქნეს იმ უბედურებმა, აღარ იტყვი ბოლოი? რა ვიტყვი კალო? მისულა ნიკა გენოთან ორივენი. ხო. ეკა ჩემის გადანგრეულები ეგენი. გაუშლევინებიათ ყველაფერი ბიჭო, სასმელი, საჭმელი და ჩემზე არ ჩაუწერი აჯო. კაი მოუფიქრებიათ. შენ რაღაცა ცოტა ნორმალური ხო არა ხარ, ჰა? ხო, არა, იმას ვამბობ, რომ კაი შემერთხილები ყოფილან ეგენი, უყურე, საწოდავ კაცის ტყავში შეფუთულები. ხო, შაფუთულები. კიდე გაიგო, ე მოგელა ოკროა კაცო და ეგრევე მამწერა. მოგელამ იმიტომ კი არ დაგირეკა, რომ ოქროა. ნა? თავისი აეწვა. იფიქრა რომ ესენი ფულის გადამხდელები არ არიანო და მაგიტომაც გამოგიძახა. აი, ისე კი გადამიხდია ფული ეხლა რომ არ მიუტანო, უნდა წავიდე, შეიძლება თავი ჩამარჩოს მაგარა. აჰა, იპოვა მიზეზი, ჰა? რა მიზეზი? დასასვლელი. რა ჩემ ჭამა ამან, რა უნდა ვერ გავიგე. კარგი კაცო, სწორს გეუბნება ეხლა შეხვალ იქ და დაიწყებ სმასა. საერთოდ არ ვაპირებდი სმასა, მაგრამ ეხლა დავლევ. კარგი კი თქვენა. აი, აი მე ხო გეუბნებოდი შენა. აი ვის ხო, ვიცი, გავიგე, არ უნდა გავყოლოდი, მაგრამ აბა რა ვქნა, გავყევი და გავიდა 30 წელი უკვე დედა და ნუ შემიჭამე, კალო, აღარაფერი არ. ასეთაც არ წავალ. აი ეგ უნდა დავლიო. მიდი გამაიტა სასმელი. იღე. იო, მარტომ უნდა დაილიო? რატო მარტო? ეთერას დავაძალებ და დაეთორება ჩემთან ერთად. მიდი გამამიტა მეთქი. კარგიო. ალო. ხო, მაგას გიხსნი კაცო, მაგას. მოდი და სულ წაიღე ეს ჟელიბონები და კაფეტები. ნახევარ ფასში გაგადრევ კაცო, ნახევარ ფასში, აბა რეს ვიზავ? ხო და მიუტანებ მერე იმ ბავშვებს ჩემი და შენი სახელით. მადლია კაცო, მადლი. ჰა? მოხვალ? მოდი მაშინ ხვალ. არა? აბა როდის მოხვალ? კი ბატონი, ზეგ მოდი. ზეგ მოდი, თორემ მერე მე მივდივარ არ ვიქნები. რასა, რასა ეგ აქ რა გლიბუნაკ მსგავსები აქაურო. რა ხდება? მივდივარ აქედან. რასა კაცო? რა დრო შენი წასვლა იყო ჯერ, ახალგაზრდა ხარ, როგორ მელადები ბიჭო? ნუ დამჩხავი შენ თუ კაცი ხარ თავზე. მე ამ სოფლიდან მივდივარ, წუთი სოფლიდან კი არა. გამისკდა გული კაცო. ვერ დააფასა ხალხმა აქ ჩემი შრომა და პატივისცემა. რასა, ვინ ვერ დააფასა? ყველაფერი რასა? მოაყევი ერთი რაშია საქმე? ყველაფერს იაფად ვყიდი ვარდო და მივდივარ აქედან. მერე მე ვინ გამომცემს ნისიასა? შენ რას გეტყვი იცი? შენ ჯერ ის ძველი ნისიები მოიტანე. ძველი ნისიები რო გაქვს ჩემთან და ახლებზე ნუ გამადარდებ თუ კაცი ხარ იმდენი დარდი მაქვს კიდე მე შენ რა იცი მაგდენი. არ გაგიშვებ. რას ქვია არ გამიშვებ ჩემო ვარდო. აი მაგას რა ქვია, აბა თუ არ კაცი ხარ, აბა მიდი წადი. ის არა ქვია, ამ მაღაზიის გარეშე სოფელი ვერ წარმომიდგენია, მაგიდე დავატირე, ლამის არის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მივცეთ. დამცინით ხო? მეტის ღირსი ვარ მე თქვენგან, მეტის ღირსი. არა ბიჭო. მე წავალ და მერე ხო ვეღარ დამცინებთ. არა კაცო, რა დაგცინეთ? რაშია საქმე თქვი, მოგეხმარებით ჩემო კარგო, რა თუ წახვიდე? არა ვარდო. მე ფულს ვერ გადავიხდი. რასა, კაცო, არ აგსხენია ფული ვინა თქვა, იგრე მოგეხმარებით, კაცო. იგრე რათა ვერ გავიგე რა. გაწყვიტე ხმა შენ, ვინ არის ესაო? აბა რას იტყვი? გადაწყვეტილება მიღებული მაქვს ვარდო. უნდა წავიდე მე აქედან. იო. ეხლა იცოდე რომ გცე. ო. ო. ცემე მაგის დედაც ვატირე მე მაგის. ამ გულის ტკივილს კაცო ის ნეკნების ტკივილი არ ჯობია, ა? ესე იგი ძალიან სერიოზულად არის საქმე, კაცო. კაც რო ჩემი ცემისა არ ეშინია, ესე იგი ძალიან სერიозულად არის საქმე. ო, ბიჭო, ამასა სკამზე თუ მივასკო თორება, ესა გამჩერებელი აღარ არის აქა. აიცა. აიცა. წამოშენ აბა ერთი გამამყევი. სადა კაცო? სადა და გეტყვი. მოგერ. აჰა. ჯერჯერობით შენ აქ იყავ აბა ერთი წუთი. წამოშენა წამო. მოვალთ მალე ჩვენა. ანუ ეხლა შენა ჩემი ეთოი სად ღიგრძელოს არა სვამ? შენ ეთოსას არა, აი ჩემ ეთოს სად ღეგრძელოს დავლევ, ხო? ბებო ენაცვალოს მაგასა, გაუმარჯოს, ხო? ხედავ გოგი, შენა მან წევხარ, ეს კიდე აქა როთობს და გულაობს, აბა მოდი რა, წაიყვანე რა. ჩემა გოგია მიცის, როცა უნდა წამიყვანოს. აი, შენ ჯინაზი არა, ჯერჯერობით აი ეგ უნდა ვიყო, არ წავალ. კარგით ეხლა, კარგით, ხო, ეხლა გეყოფა. დათო რა ეს ქალი, ეხლა ამას მეტი კი აღარ შეუძლია. როგორ არ შემიძლია, ვინა თქვა. დამისხე აბა, დამისხე ბიჭო. შენ რა ცოლი თუ არა. ბიჭო, მაიხედი აქეთ. იგე, გავამზადე საჭმელი და ჩავალაგე და წაღებითაც მე წაუღო თუ როგორია შენი საქმე. რა გინდა უნდა დამახოცინო ეგ ჩემისები რა ხო, მიდი და კიდე ერთხელ ჩაგაყუდებ შენი სიძე. ეხლა შენა ეგ არ მინდა შენი იუმორები აქ არა. მიდი ჩაუტანე რა, შენი ვენახი არ არის ეგეცა. ხო, კარგი, ჯანდაბა შენი თავი. მიდი მეთქი კაცო რა, არა, ჯაჭამაგული ამის საყვედურება. ეთო. აბა. გადახარ ისე ჩემისა შენ რა, ღლავი ვითაგა გვირილი. დაუშვი ბიჭო, მიდი, მიდი. აი, რა იყო, ნუ კარებზე იყავით გამომვლები თქვენ ჩემი ცემა თქვენ რა. მე გავალ და მალე მოვალ. ხო. ვა, რა მოვიდა მაგას? რა მოვიდა მაგას? არაფერი, ო. წნევა. შამო ეხლა დალაგდით, მოდი ჰა. აი, კაკრას შამოდან მოვდივართ. რო ცუდი ამბავი ამი ხო? რა ხდება, ო? აგე. მოგელა გამოკეტა თავის მაღაზია და მიდის. ო, გამოკეტა თავის მაღაზია და მიდის. რაც ბრო? ეგეთი გასართობი გვაქვს სოფელში და ეგეც იკეტება. მაი რაღაცაა მოსაფიქრებელი რა. ო, რაღაცაა მოსაფიქრებელი, მა. ეხლა რა შეიცი საქმე? რა? იდეებულ მოუყაროთ თავი რა. ო, იდეებულად მოუყაროთ თავი, ხო. მე შენ რა თამაშებ მართლა რა მოგივიდა კაცო? შენც მართალი ხარ, ხო? ო. ამა ეგრე სიმშრალე არ უხდება ვარდო. თითო ლიტრა უნდა ვატაკოთ, მაგრამ არაყი როა ჩამოსხმული რა უყო. ნახევრები დავლიოთ ჩვენცა და იქნება რა. იყო ნახევარი, გამომართვი ესა, შენ შემოგიტანე ხრავე, დაიცა? აბა ჰე. აბა გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს რა. აბა მაგიდე დავატირე, აი წვიმაში რა უნდა იმუშაობს, ჰა? მაგასაც ძმაო, ჩვენ მონები მგონი ვართ გეუნები რა. არა, არც ფულს გვიხდის ძმაო, არა, ადა. არც კიდე გვაჭმევს. ნო რა, მარტო გაიძახის რომ ჯერ რო საქმე გააკეთეთო და მერე მოგცემთო, ჰა? არა ბიჭო, აი იმ წვიმაში გემზე გაყიდულებიო, არა კაცო, როგორ უნდა იმუშაო? არა, რა წესია ეგა, ჰა? კარგია, ჰა? ერთხელ გადაგაგდე, გადაგაგდე. ორჯერ გადაგაგდე, გადაგაგდე. არ გვეცავა. ბიჭო, იქნება ეს და არ გაგდე მესამედ და მაიდა ფული წინასწარ რა. ერთხელაც იქნება რომ მაგრა დავნაყავ მიხოს არა? რო ვერ მეერევი? ვერ მოვერევი და ვაგინებ და გავიქცევი. კარგად იყოს რა. აგე ჯანგველი ლანთები იხვეწებიან, ჩითილები მაქვს დასათესი 50 50 რა დაგაკრავ ჩუბუზეო. წინასწარაო. რას ამბობ? თითოზეო 50? თითოზეო, მაშ. მე მერე ბიჭო, აქამდე რატო არ არის? მეც არ ვიცოდი მაგიდე და ისა. ბიჭო, ჭამა? აი ჭამა შედის თუ არა არ ვიცი. მიდი, შენ ეგ გაარკვიე და ჭამა თუ შედის არა. მიხოს კარგი არ მო გავუშვებ კოხტა ავაგასა, ო? ერთი დაინახე სად შემოყუჟულა. არ დაიძნეთ თემად, არ დაიძნეთ. რაო ბიჭო, რას ამბობდი, სად კოხტა ადგილად უნდა ისავქნაო? გაუშვაო? ვენახში უნდა გაუშვა კოხტა ადგილასაო, რო შა მოწმოსო, რო როგორ აგვაქვს ნამუშევარიო. მაგაზე კოხტა ადგილსა და ნახამსა. ეგა საჭმელია. ხო, საჭმელი არის, გამამართვით ბიჭო, ჩამწყდა ხელი. ხახვი არის? ხილად, ღვინოც არის მანდ იგი. ხო? ღვინოც აღვაქვს. სამოგოდ ჯაგველად კარგი დაიცა, რატო ვიციო? არაფერი ჩემს ცოლექსაო. ისაო, რა ქვიაო, არაფერი არა, გრძელი ამბავია, მაგრამ წავალ ჩვენ რა ვიმუშავებთ, ვენახს მივხედავთ. იცოდე. საღამომდე არ დაილიოთ. ო, ხო. თქვენ აიღეთ კაცებო რაც მოგეწონებათ და წაიღეთ. სულ არ მინდა მე თქვენი ფული. რო არ გინდა ეხლა, რომ მიაცა მათ ცომ რაღაცეებს. არ მინდა. შამოჭმე შმეშიჯი მათ თუ რა ჩანთაბაცა ექვია მარო ჩავარეცხინე გუშინ ეგ გამოყალაპეს აქ. არ მინდა მიხო. გინდა. როგორ არ გინდა? და საერთოდ ჩვენა გვჭირდები კაცო. ო. უშენოთ არ გამოვა არაფერი, რაღაცა იბარგებაო. დააყე ერთი ადგილი. შენ გვერდზე ვარ ჩვენა. არა მიხოს ვენაცვალებ. ამოვწუნე მე ჩემი თავი ამ სოფელში. ბევრი მეცადე რომ თქვენი ყოფა ცხოვრება გამომესწონებენ და წინ წამეყვანა, მაგრამ ვატყობ რომ ჩემი გაჩერების მიზეზს მე აქ ვეღარ ვხედავ. მშვიდობით კაცებო. ხო, კარგად იყავე. ეხლა მოგელ მაიხედი აქეთ კაცო, ეგრე ნუ აჩქარდები, გაიგე შენა. პრინციპში აბა ერთი ცოტა დაფიქრდი. აწონე, დაწონე, ეგრე ჩქარად ნუ წახვალ კაცო, რა უბედურებაა, ცოტა დაფიქრდი. ო, მართლაც გეუბნება, ო. ო, ო. აჩეჩე რა ნიკო. მიდექიო, მოიდექიო, კაცი გეუბნება, კაცო. შენ წაიდექი და მიიდექი და მოაიდექი ძმაო, ეგრეა. გემის ამბავი. ხო. რო. გემი? ხო, რო იძირება გემი. აა, ხო, გემი რო იძირება, ხო. გემი რო იძირება. ის როა იქა? ვითხები? არა, რო კაპიტანი გიჟია რა ვითხები. ვითხები, ვითხები არა. ისიც კვდება შიგა გემთანა შიგნითა. ეგრეა. მოიცა კაცო, რას ამბობ ახლა შენ მე? კაპიტანი ვარ? ჰა? კაპიტანია? ნუ ეხლა როგორი გემიც არა იყავ? ეგეთი კაპიტანი ხარ, მაგრამ როგორ გინდა? კაცო, როგორ არა ხარ ხარ? ხო, კაპიტანი ხარ, მაგრამ აბა ის შეგენაცვალე ჩემო მიხო. დედაჩემს არ უთქვია ბიჭო, მაგისანა სიტყვას სკოლა რო დავამთავრე იმის მერე. მეტინა პატარა ცნობებიც გამომივიდა. ო, ეგრე იცის ეხლა შენ აქ ჭირდები ძმაო. ხო. ხო. ჩვენ აქ არ გვერდში გიდგევართ კაცო. შენ ეხლა მიდი ჩაიყარე ხინკალი. ხო და აგე ვარდოს რო უყვარს კაცუნას აზის კი. ხო და ეგეთი იდეები მოგაწოდო რომ ეგეთი რო აგე პარმენამ დაგერეკო იქნებ მუშაობა დავაწყებინო. ნუ მაგის სრულად ნუ დაბრუნებულა მაგის დიდა ფხოდი მე მაგისი, ხო? იყო ფხოდი. იყო რა. არ გითხარი დეპრესიას აი შველის მეთქი ესა. აქ რა პირველი იქნება თუ რა ეგ ფხოდი მაგითი. რა მიდი შენ 20 ხინკალი ჩაყარე. 40 იყო ეგ. 40 ხინკალი და კიდე ერთი სიურპრიზი მაქვს. მე მერე გეტყვი, მიდი. რომელი ცოცხალი მუსიკისაა? რა ცოცხალი მუსიკა კაცო? ამას უყურე, ამათ თან ყველაფერი არ შეიძლება. მაგარი ბაჯაღლო გყავთ ეს, აი! მიდი, ოკეი, მიდი. შენ ეტაკე, ჩვენ აქ ვართ იდეების ამბავ. 40 ხინკალი ხო? იყოს 50. მოწოწინი კი, მოწოწინი კი. ო, ღლავი ვითარ პირი. აი, ჩასდი მომენტი. ო, ო. შენ გინდა ცვალოს ბებო შენა. აი სულ აი დედა გინაცვალე გოგო შენ. რამოდენა მუცელი გაზია დედა ბებო ენაცვალო. ბებო ენაცვალო იაბაი გო აი მარო აი შენზე რომ ვიყავი ორსულათა აი ეგეთი მუცელი მქონდა ზუსტად ხო? ო, მიხოსაც ეგეთი მუცელი აქვს და რა, გოგო უზის შიგა? გოგო, მამა შენ არ გაგიგვეი ეს კაცი. ხო, რა ვიცი, მე ბიჭი მგონია. გოგიტამაცა თქვა, ბიჭი იქნებაო, ახლა თქვენ მე მასწავლიით რა გავაკეთეო. დაბდურა ეგა, დაბდურა. ეხლა სქესზე ნუ დავიწყებთ კამაცა. ორივე კარგია, ბიჭიცა და გოგოცა. მიხოსავით ნუ დავიწყებთ ეხლა რომ ბიჭი მინდა, გოგო მინდა, ხო? და ვინ აკამათობს, კაცო, ისე უბრალოდ ვიძახით. დედი, შენი გაკეთებული საჭმელები მომენატრა. ი, მერე გამომზადე მუცე, მაქვს რაღაცები აქ გასაკეთებელი, ძალიან გშია. ისე რა, დილას ავჭამე. ვინმე რასაც ჭამდა, რა ექნებოდა იმ ციალას? კარგი, ეხლა რა, არ დაიწყო გვეხვეწა. დაიცადე. უნდა გეჩხუბო მაინც. რატო ვერ გადმოიდიოდი, გო? მე ვენატრე, განა? რა ვიცი, რამდენიც გადმოსვლა დავაპირეთ, ციელა ამეკიდა ჭრელი ძაღლივით რა, ვერსად ვერ გავსულვარ. უი მე მივიშვი შვილო. კარგი. ძალიან აქ თხოვა მიმიშვი რა. კარგი რა, კარგი რა. ეს რაღაა? ჭამე, კაცო. ჭამე. ჭამე, ჭამე, მოდი. გამიფცქვენი. აი, ჭამე ამას. ცვალოს ბებო შენა. ერთი შენ. ხო არა. ეხლავე. აი. აი ეს ხინკალი ძლივს სრულყოფილებამდე მივიდა. ეხლა დაკეტვის დროა, ჰა? დაკეტვის დროა. მაშ კაცო. მადლობა კომპლიმენტისთვის მეგობრებო. ო. მოკლედ ხო. ეხლა ხო. ეგე? რა ეგე? სურავიდან წამოსულაო საკუთარ თავთან სამძიმარი ყავ ლექსების ისა გაქვს დაჭერილი შეშობენ ძაღლო. მე კიდე ვიძახი რომ. კულტურის დონე უნდა აიწიოს მეთქი, მოვიდა დრო უკვე. ეგრე ხო არ ვიქნებით ბანელები. მართალი რა დონეს გულისხმობ მიხოს ვენაცვალი, ხინკლის? რა ხინკალი ბიჭო, რა ხინკალი? კულტურის დონე უნდა აჰკრათ მაღლა. მართალია. რას ამბობ კაცო? კულტურულად ფული როგორ მიშოვა მე? თეატრი გავხსნა? არა ჯო, რა თეატრი ბიჭო, გეუბნები უფარო ზეით, ზეით, გაიგე რომ აჰკრა ეგრე კულტურამ რომ იმუშაოს. ხო. რას გულისხმობ მიხოს ვენაცვალი? რას გულისხმობ? არა, ე ჰარა ეგ მთლად ეგრე უცებ არ ვიცი რა. აბა, გაგვიმარჯვე. მუზეუმები ხო შედის კულტურაში? ო, გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი, თორე აი ეს ხიკლი კუჭები შეგაზილე ყურებში რა. მოგე, ვენაცვალი, აი წეღან რო გითხარი რომ სიურპრიზი მაქვს მეთქი, არა? ხო. გეტყვი მემრე მეთქი. ხო. ესე იგი, საღამოობით აი ეგ შენთან ცოცხალმა მუსიკამ უნდა უკრა ძმაო. იგი სიურპრიზი. ხო. ხო. აქ კაცო? ხო. ხო. ჩამოიყვანთ ცნობილ მომღერალ და დააკრავენ აი იმ ოთახში რა, ცუდია თუ რა? მაგარია. ცნობილი სად კაცო? სცენაში ვინცაა ცნობილი იმას არ იცნობენ აქ თორე. კაი მომღერალია ჯოტო ისე, კარგი. ვინ რა ჯოტო ბიჭო, შენ გიჟი ხო არა ხარ, რატო კაცო? ზეით გეუბნებით როგორა ჩვენა კაცო? ო. ტელევიზორში რო ჭერან ეგეთებს. აი ის არა, რა ქვია იმასა? ვინა კაცო? აბა? აი ისა, ეხლა არ გამახსენდა არავინა მაგიზე დავატირე. იმიტომ არ გაგახსენდა რომ ტელევიზორი არა გაქვს შეაბუეტო შენ. ხო. ო, აი მაგალითად ბოლოს რო უყურე ტელევიზორს და აჩი მეფარიძე მღეროდა. ო! აჩი მაგარია კი? ო. მარა ჩამოვა, ჰა? კი. დაურეკავს ეგ ეგონა და რა ვიცი. ხო რა. დაურეკავ რა. ო. მიდი აბა რას გეტყვის? მისთან არეკავ ბიჭო. არჩილასთან რა ვიცი. რა ნომერი საიდან გაქვს კაცო? რა იქნება მაქვს და ვეძებ აგერა. ნახე აბა ნახე. ანტენა ჯემალა არა. ანძა გოგია არა. არჩილა. სვარკა არა მქონია. საიდან გეკნება გვაშაყირებს აკა? დავიგებთ კაცო, მაგი ნომრი გაგებას რა უნდა? ჩვენი აჩიკო კაცო. მოგემრიელია. შვილო, აიღე, შვილო. მე შეგერგოს, შეგერგოს. მე ქმრის ოჯახიდან გამოსულს კი არა, აი ციხიდან გამოსულივითა სჭამს. მოგიკვდეს დედა შენო, მოგიკვდეს. ნაუმშვებიეთ მალღიო. აი მე კარგი ქალო, რას დამტირი ხართ, დამადგა გულზე. უი, აქა ხარ თო, გამარჯობა. დააცადე ბაღსა განიავება. ყოჩაღ შენა. სად გამამეპარები ხოლმე? აგე ბაკურამა მამკლა გინებითა. ხო? რაო? ესე იგი ბაღსა ფეხსა რა დგმევინეთ დაუკითხავათ არა? ხო არ გინდა შენა ჩაგახედო თოფის ლულაში, ჰა? რა? რაო? ჩაგახედო თოფის ლულაშიო. უი მე ბაკურასა ულვაშები სულაც არ უხდება. აი გემრიელია ესა. ჰა. გემრიელი რატო არ იქნება რა? შენი გაკეთებული კი არ არის. ციო? ხო. სწორედ გამიგე ეხლა რა. ვერ გამიგე კაცო. ეხლა ეთოს დაძდევს თუ რაშია ესე შენი საქმე? რა, არ შეუძლია გოგოს რომ გადმოვიდეს დედასთან და ბებოსთან თუ რა არის? ეგრე არ შეიძლება კაცო, დასწრეს ამ ბალხს. არა მიპასუხე ეხლა, არა ვარ მართალი თუ რა? მართალი ხარ ეთერ, მართალი, აი ძალიან გემრიელია. აი ძალიან. ძალიან გემრიელია. ეთო ისეთი არ არის მე რო გიკეთებ ხოლმე, ჰა გემრიელია. ხო, რა იყო, რას მიყურებთ? გადაიღეთ, ამდენი კი არ მინდა მე. რატო არ გადაიღეთ?. ძმაო რა, არა. ეხლა ვინ ცოტა ეგეთია, აი ეგ ჩამამშოლელი არ არის რა. ხო და მივაყიდი ამ ყველაფერს და ამოვკეტავ ამ მაღაზიას და მე სენაკში. აიცა, დაწყდანი კაცო. სხვათა შორის ვარდო. ნუ. ახალგაზრდობაში ვეც ვამღეროდი. მართლა? ო, აგე, არ გახსოვს 1 მაისსა კონცერტი იყო რაღაცა და იქ ამღეროდი ფელიჩიტასა. რასა? ფელიჩიტასა, იო. ვაი. მზიათან ერთად. აბა მზია, კაცო. ო, უქმრო მზია. მეც მახსოვს ეგა, ვიყავ მაგ კონცერტზე. ო, ეგრეა. მემრე ეგ მზია მაიტაცა იმ გიჟმა დათუამა თუ დავითამა რავი მაგის კარგი მე და მაგაი სცენაზეღა გამოუშვებდა. აჰა. თან იმე მუსიკალურთან მემრე მეც მარო გავიცანი. და თან კიდე ეხლა რა სოლო კარიერა დემეზარა რაღაც მინდოდა. მარო დადიოდა იქ აი თარზე რავი. რა უნდა? ესე ბიჭო. მაგარა თუნდოდა პაპამის საყვარებია და რავი აჟღარუნებდა. ტაცი ხელი წამოიყვანე სიმღერა რა დაშიზურნა. მე დავყავდი ვიზა ჩემს პიანინოზე. მერე? ლოტმარი იყო კი ტანში და ასე თქვა ჩემზე, ამ ინიჯის გაფლანგვა საცოდაო ბაო. ბატონი, სხვათა შორის ხო? ჩემი საწყალი ბიძა რო იყო ის გლაზგომანია. ხო. იმან მასწავლე მე გიტარაზე დაკვრა, ასე მაკვებინებდა სულ ასე. აბა? რა რქო რო? გლაზგო. და ამობრუნებულზე გასწავლა? არა კაცო, ამობრუნებულზე სწორი იყო გიტარა. და მახსოვს მე კიდე რაღაცეები ცოტა-ცოტა კი, აბა? ნუ თქვენ სულ გამაგიჟებთ, ხო იცი რა? რა იყო? ნუ შიგნით ხარ და გარეთ ეძებთ რა. არა. ანსამბლი რა, ანსამბლი, აქ ყოფილხართ ყველანი უკვე ეხა თითქმის, გაიგე? ო, რა ეხლა თუ დაფიქრდები, ო, შიგნითა ვარ, ო. ო. მაშინ აქა ვარ და ერთი მინუსია. რა მინუსი? რაო? დასარტყამი არა გვყავს. ხო. რა პრობლემაა დასარტყამი საჭირო აქ არ დედას. კაცო, დასარტყამი ინსტრუმენტები ასე რომ შვებია და ასე რომ უკრავს, ასე ინსტრუმენტები. აბა? მაგაზე გამახსენდა დასარტყამზე. რა? ჩემი სიძე, გოგიტა. ეგა სანამ გამომძიებელი გახდებოდა. ხო. დოლზე უკრავდა. რას ამბობ? ხო, თხაბატყობა გოგიტა რა არ გაგიგია? ვიცი ეგა, კაცო, ვიცი გამახსენდა, ნაცემი მყავ. რასო? აუ, იმა ქელეხში ეგ და მეგარმონე არ დაუკრე. რა, კაცო? ალუბლები მთხოვენ და აიდე კიდეც არ დაუკრე და მაგრამ მოუვიდნენ. ო, ისი ყოფილა ეხა ალუბლები არ დაკვრა შეიძლება ქელეხში ეგრე. ხო. ანუ ეხლა რით თქმა გინდა თქვენა რომა ჩვენ თვითონ გავრიშყუოთ. რატომაც ნო, რატომაც არა რა. მოდი. მოდი, ჩადოთ, ა? აბა, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ძალიან კარგი. ვიმღერებ მეც. დილიდან საუზმე პირდაპირ საწოლში მიმაქვს ეთოსთვინა, მაგრამ კარებს არ მიღებენ. ბაკურა კიდე ეჭვიანობს, მაგრამ ისას ცხელა ბაკურასთვინა. აი, როჭა პატარა ბაკულას ველოდებით, ენაცვალოს ბებო იმასა. აი მე სად არის მამაჩემი ვნახო, მერე ჯაჯღანი უნდა დაიწყოს, რატო არ ამნახეო რა? რა ვიცი აბა, სვამს ალბათ. რა იცი რო სვამს, იქნება საქმეზეა. დაურეკე და გაიგებ რა საქმეზეც არის. პროდუქტებსა სულ საგულდაგულოდ ვარჩევ რა, ხილიცა და ბოსტნეულიცა ვიტამინებით სავსე უნდა იყოს რა. ეგრე არ არის. დაიცა. არ მისმენით ეხლა. ჩვენ არა, აგე ეთერა ბაბო გისმენდა. ყოჩაღ თქვენა რა, ყოჩაღ. წავედი ეხლა მე, ადე ეთო, წამო. აქ ავრჩები. აქა? მე ძლივს არ წაეთ რა. დაურეკე რა მამას. ნიგე, ურეკავ ეხლა. ალო, მიხო? სადა ხარ კაცო აქამდე? ეგ ეთო არის მოსული და ნახვა მინდაო, მე მენატრაო, მამაო. რაო? რას ამბობ კაცო? თქვენა ბიჭო? შენცა? ვაიმე. რა დამრევ თქვენ? რო? შამუშიო, ანსამბლს ვაკეთებთო, უნდა დაუკრათო და ვიმღეროთ. აი, სად დაგვემძრა? ხინკალს აკეთებ კაფეში. ჩემი კაფე სვეტურია. ძალიან კარგი. მიხო და მარო. აპარატურაც მოიტანეთ კაცო? ღეიდან საფუძველი ეყრება ნამდვილ კახურ ანდერგრაუნდს. ლა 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 ლა. ჩემ ჩიჩმარში მღერის? კოლა, შენ ახლა არ ბიჭო. ო, საიდან მიხვდი? ვიმე ნოტებზე გიცანი. რიგოსტა ასა შუნა დაგაგვრეინო დორზე. რა ასაო მიხოძია? რა ხდება ღმერთო? მიხვესთან ერთად დავიძინე და ალბანოსთან რატო გავიღვიძე?